ახლა მე მინდა ვიზუალურად გაჩვენოთ თუ როგორ წარმოგვიდგენია საინჟინრო თვალსაზრისით, ამიტომ გთხოვთ რომ გამოგვყვეთ. ორი ზოლი ჩვეულებრივ ქვემოდან ამოდის, ამიტომ ეს ორი ზოლი დარჩება როგორც არის. შესაბამისად, იმდენივე მანძილი იქნება აღებული აქაც მომდევნო ორი ზოლის გასაკეთებლად, ანუ აქედან ქვემოთ მიმავალი სატრანსპორტო ნაკადებისთვის. აქ გაკეთდება შუშა იმისათვის, რომ შუქი იქით ამ მხრიდანაც შემოვიდეს და არ დაბნელდეს დღის განმავლობაში, ისევე როგორც გზის მეორე მხრიდან. აქ კეთდება ორი საყრდენი ბოძი. მე დღეს წარმოვადგინე 10 კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ქალაქში მნიშვნელოვნად განტვირთავს თითოეულ უბანს და არსებულ საცობებს შეამცირებს. ეს პროექტები ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში მუშავდებოდა და წარმოვადგინეთ თითოეული პროექტი. პირველი და ყველაზე უმთავრესი ჩვენთვის ეს არის პუშკინის ქუჩაზე დამატებითი ორი ზოლის გაკეთება და გადაკეტილი ნაწილის ტერიტორიაზე მოძრაობის აღდგენა, ასევე ვაშლიჯვარში ყოფილი ინტენსიფიკაციის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე სერპანტინის გაკეთება, თბილისის ზღვის შემოვლითი გზის გაფართოება, გაგანიერება, რადგან სატრანსპორტო ნაკადები მნიშვნელოვნად იმატებს სანაპიროზე არსებული საცობების განტვირთვა, ასევე ცალკეული პროექტების მიხედვით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია უნივერსიტეტის ქუჩისა და ვაკე-საბურთალოს კვეთაზე ასევე გაკეთება შესაბამისი მოძრაობისა, სადაც დღეს შუქნიშანია, შეუფერხებელი მოძრაობა იქნება ჩვენს მიერ შემოთავაზებული პროექტის მიხედვით. ყველა პროექტი არის სიცოცხლისუნარიანი და ჩვენ დედაქალაქის მერიაში მოსვლისთანავე დავიწყებთ ამ პროექტების განხორციელებას. მანამდე უბნების მიხედვით მოსახლეობას, მძღოლებს, ჩვენს თანამოქალაქეებს გავაცნობთ ამ პროექტებს, რათა ნახონმათ თავიანთი თვალით ის, რაც ჩვენ უკვე გავაკეთეთ დედაქალაქის ტერიტორიაზე საცობების განტვირთვისთვის და მზად ვართ, რომ ამ პროექტების გარდა სხვა პროექტებიც დავამუშაოთ, რათა სერიოზულად დავატყოთ ჩვენი ხელი დედაქალაქს.